უსაფრთხოში რომა სამართლიანობა სოლიდარობა ხულოში სამუშაო ადგილზე დაღუპულ მუშათა საერთაშორისო დღე აღინიშნა. Ამ დღესთან დაკავშირებით 17 აპრილს სამუშაო ადგილზე დაღუპულ მუშათა პატივსაცემად პროფესიული კავშირების აჭარის რესპუბლიკური გაერთიანების წარმომადგენლებმა შენებარე გვირაბის მიმდებარე ტერიტორიასთან ორი ნერგი დარგეს. ილია ვერძაძის განცხადებით საქართველოში შრომის ინსპექცია სამოქმედებელი ვერძაძემ ყურადღება გაამახვილა შრომითი უფლებების დაცვაზე. Აჭარაში სამუშაო ადგილზე დაღუპულ მუშათა ხსოვნის დღე 10 წელი აღინიშნება. Სტატისტიკური მონაცემებით გასულ წელს სამუშაო ადგილზე 41 გარდაცვლილი და 60 დაღუპული დაფიქსირდა. Დღეს წელს პირველად ამოვედით ხულოში, რადგან სულ ახლა ხან აი ამ ადგილას სწორად მოხდა უბედური შემთხვევა, ორი ადამიანი გარდაიცვალა, თურქეთის და საქართველოს მოქალაქე. Ნამდვილად კიდევ ერთხელ მეტყველებს ეს ფაქტი იმაზე, რომ შრომის ინსპექცია ამ ქვეყანაში ბოლოსდაბოლოს ასამოქმედებელია. გასათვალისწინებელია ისიც, რომ ჩვენ ეს ვალდებულება ასოცირების შეთანხმებითაც გვაქვს აღებული და ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ყველას, რომ ამ საკითხზე უფრო სერიოზულად დაფიქრდნენ და დროულად მიიღონ შესაბამისი გადაწყვეტილებები.